გენისთვის დიდი მადლობა რომ იყავით კონცერტზე. აბსოლუტურად გეთანხმებით. ფანტასტიკური თემით ვართ მოსული, იმიტომ რომ საუბრობთ ჩვენთვის ყველაზე ზვირფას ნიჭიერთა ათწლედზე. ვისაუბრებთ თამუნა მიქაძესთან ერთად, თუმცა მოდით დავიწყოთ მუსიკით. უნიჭიერესი ახალგაზრდა პიანისტი, რომელიც შეგვისრულებს ლისტის ეტიუდს, ბექა სიხარულიძე. გთხოვთ. გისმენთ. ბექა სიხარულიძე, ძალიან დიდი მადლობა ბექას და მის არაჩვეულებრივ პედაგოგს მამუკას სიხარულიძეს და შემოგვიერთდა თამუნა მიქაძე, ნიჭიერთა ათწლედის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. მაყურებელს. მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ხართ თამუნა და მადლობა შენ და მთელს ჩვენს უსაყვარლეს ათწლედს მისი პედაგოგებით, მისი მოწაფეებით, რომ ეს ტრადიცია გრძელდება, გრძელდება ის ძალიან დიდი განძის შენარჩუნება, რომელიც წლების წინ უკვე თითქმის ერთი საუკუნეა. ერთი საუკუნეა. ამარაგებს მსოფლიო საშემსრულებლოს სცენებს და არ ჩერდება, არამედ წინ მიდის და არის ბევრი სიახლეც. მოდი დავიწყოთ სიახლეებზე საუბრით, რა ელოდება
ათწლედისგან მის პირველ რიგში არ შემიძლია ლიზას სარშე ესე ვთქვათ გამოვეხმიანო და გილოცა გუშინდე ძალიან წარმატებულ კონცერტს ეს ახალგაზრდულ ორკესტრთან ერთად და ნამდვილად ეს იყო დიდი შემოქმედებითი ზეიმი ყველა ვიყავით ძალიან ბედნიერები და მადლობა შენ ესეთი სიხარული რომ მოგვანიჭე რა შეიძლება ათწლედი გიჟდები ამის უხერხულში ძილზე რა შეიძლება ათწლედს აი მიუხედავად აი პანდემიური პირობებისა და ასე შემდეგ თქვენ ეთერში ამაზე არაერთხელ ყოფილა საუბარი და ამაზე არ შევჩერდები აი ყველაფრის გადალახვა ნელ-ნელა დაიწყეთ და იცით რომ სასწავლო პროცესის პარალელურად ათწლედში არის ძალიან აქტიური შემოქმედებითი ცხოვრების ესე ვთქვათ ტემპი და რეჟიმი და ეს არის უამრავი კონცერტები მასტერკლასები საგანმანათლებლო ლექცია კონცერტები და ასე შემდეგ და თითქმის უკვე დავუბრუნდით ამ ჩვენ ძველებურ ესე ვთქვათ ცხოვრებისეულ შემოქმედებით ცხოვრებას და იცით რა არის საკმაოდ მიუხედავად ურთულესი პირობებისა საკმაოდ წარმატებული იყო ამის ფონზე ეს ბოლო ორი წელიწადი და ნამდვილად ჩვენ თამამად და ძალიან დიდი მადლიერებით მადლობა უნდა გადაუხადოთ ნიჭიერთა ათწლედის არაჩვეულებრივ პედაგოგებს რომლების ფანატიკური შრომის შედეგია ის ყველა რეზულტატი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ჩვენი მაყურებელი ისმენს და ასე შემდეგ, ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა მათ. უერთდების ბოლო მადლობას. იცით რა, აუცილებლად ქონდა კონცერტები კონსერვატორიის დარბაზში, დიდ და მცირე დარბაზებში, ასევე სხვადასხვა საკონცერტო დარბაზებში. ძალიან ბევრი სხვათაშორის ქართველი წარმატებული მუსიკოსი ჩამოვიდა საქართველოში, აი ვის არგებდეთ ამ პანდემიური პირობებით. ესე თქვა სიტუაცია და ძალიან ბევრი მასტერკლასი მისცეს მათ ჩვენი ბავშვებისთვის. ესეც რაღაცა ერთგვარი სიახლეა რომ ახალგაზრდა მუსიკოსები რომლებმაც სულ რამდენიმე წელს წინ დაამთავრეს ათწლედი ბრუნდებიან და უკვე მიღებულ გამოცდილებას უზიარებენ მომავალში. დიახ, აი სულ ახლახანს იყო ჩვენი გიორგი გიგაშვილი, რომელსაც ფანტასტიკური მასტერკლასები ჰქონდა და აი ისეთი სიყვარული და ისეთი ემოცია გადასცა ბავშვებს. ასევე იყო ნინო კოტრიკაძე, ედიშერ სავიცკი და არ მინდა ვინმე გამორჩეს, ახლა კი წინ კიდე მთელი 4 მასტერკლასი ოქსანდრო სიდამონიძე ჩაატარებს ახლა მასტერკლასებს და ნუ ეს სია არის მთელი ქეთი სეფაშვილი და ასე შემდეგ. ასევე გვაქვს სასიამოვნო სიახლე ის რომ ჩვენ და სასიხარულოდ კონსერვატორიის მისაღებ გამოცდებზე ჩვენმა მოსწავლეებმა ტრადიციულად მაღალი ქულებით ჩააბარეს და ვულოცავთ მათ და ესე თქვა წარმატებულ შემოქმედებით ცხოვრებას ვუსურებთ მათ. ასევე მინდა აღვნიშნო რომ კონსერ კონსერვატორიასა და ათწლედს შორის მოგეხსენებათ მრავალწლიანი თანამშრომლობა არსებობს და კიდევ ერთხელ განვაახლეთ. პრაქტიკულად სამჭედლოა კონსერვატორიის ათწლედი. ეს ორი ორგანიზაცია ერთმანეთის გარეშე პრაქტიკულად წარმოუდგენელია. წლებია ჩვენ თანამშრომლობთ შემოქმედებითად და წელსაც განვაახლეთ ჩვენ შემოქმედებითი მემორანდუმი და დიდი მადლობა ქალბატონ ნანა შარიკაძეს და ათწლედის მოსწავლებს ეძლევათ საშუალება რომ დაუკრან კონსერვატორიის დიდ და მცირე დარბაზში. ასევე დაგეგმეთ თქვენ მთელი რიგი ერთობლივი ღონისძიება და წინ საინტერესო პროექტები გველის. ძალიან ძალიან ველოდებით და მე ვიცი დაახლოებით ხო? დაახლოებით ინფორმაცია მაქვს და მართლა რაღაც ფანტასტიკური სეზონი. ეს ერთგვარი აფეთქება იქნება, მე მგონი ორწლიანი ჩაკეტილობის შემდეგ ის ნამუშევარი თქვენ ეთერშიც მოისმინეთ ახლა უკვე ბექა და კიდევ ერთი სიურპრიზი გელოდებათ ჩვენი საუბრის მიწურულს. არ მთავრდება, არ ილევა ნიჭი და არ მთავრდება ის უმაღლეს დონეზე აყვანა ამ ურთულესი ხელოვნების რომელიც მხოლოდ მხოლოდ ათწლედში შეიძლება რომ ეს ასე. ხო, ჩვენ ძალიან ეგოისტურად მიყვარს ახლა ეს ათწლედი გასაგებია, მაგრამ ახლა ებუნა მეტყვა, მაგრამ მაინც ობიექტურათაც ეს არის მართლა სკოლა, რომელმაც უდიდესი მუსიკოსები გაუზარდა სამყაროს, არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანას და ეს არის ფაქტი და ამ ფაქტს ვერსად ვერ გაექცევი და ძალიან მიხარია რომ დღესაც ის აგრძელებს ამ რეჟიმში მუშაობას და აი ამ არაჩვეულებრივი ახალგაზრდების გაზდას, აღზრდას და წარმოჩენას. იცით რა, აუცილებლად მაყურებელს უნდა წარუდგინოთ და დავაანონსოთ ჩვენი სამომავლო კონცერტები. აუცილებლად. ეს არის 1 ივნის, 14 ივნის, 1 ივნის კომპოზიტორთა კავშირში გვაქვს ჩვენ კამერულ ორკესტრთან ერთად კონცერტი, გვაქვს 14 ივნის რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე და განსაკუთრებით ველოდებით 14 და 24 ივნის
მაესტრო ვახტანგ კახიძემ დაგვითმო თავისი სივრცე თბილისის სიმფონიური ორკესტრი და ძალიან დიდი მონდომები თვემზადებით კონცერტებისთვის, რომელიც შედგება თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან. ანუ ორი დღე იქნება ორკესტრთან. ორი დღე იქნება ეს სეზონს ესე გრანდიოზულად და მასშტაბურად დავასრულებთ. კიდევ ახლა გავიმეორებთ 1 ივნისს იქნება კონცერტი და 14 და 24 ივნისს გელოდებით ჯანსუღ კახიძის თბილისის მუსიკალურ კულტურას. პროგრამა და სოლისტები ვიცით ალბათ, ხო? დიახ, და აუცილებლად დავანონსებთ ნიჭიერთა ათწლედის. ჩვენ აუცილებლად კიდევ ვიქნებით თქვენთან ერთად ამ კონკრეტულ თარიღებში, მინდა რომ კარგად გავაშუქოთ ზუსტად ეს კონცერტები. ვიდრე მუსიკალურ ნომერს მოვისმენთ, მინდა აქვე დავანონსოთ რომ მიიღებაც ყოველთვის არის ათწლედში და ვეძებთ კლავაც ახალ ტალანტებს ადამიანებს როდის რა ასაკის და როგორ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ განაცხადი. იცით რა, ძალიან ბევრი განაცხადი შემოვიდა უკვე, მაგრამ დარჩა ერთი დღე ხვალინდელი დღის ჩათვლით, 30 მაისის ჩათვლით შეუძლია ჩვენ პოტენციურ მშობლებს და მოსწავლებს შემოიტანონ განცხადება და ველოდებით ყველა მუსიკალური ნიჭით დაჯილდოებულ ბავშვებს ჩვენთან სკოლაში. მიღება გვაქვს პირველიდან მეათე კლასის ჩათვლით მრავალფეროვან, ესე ვთქვათ, განყოფილებას. ეს არის საფორტეპიანო განყოფილება, სიმებიან, ხემიან, საკრავთა ჯგუფი, ჩასაბერები, როგორც ხის და ლითონის, გვაქვს ჯაზის განყოფილება, მუსიკალური თეორიული განყოფილება, საკომპოზიციო განყოფილება, საგუნდო, სადირიჟორო და კლასიკური ვოკალი. მე მგონი არაფერი გამომრჩა. ეხლა უკვე ესეა, ხო, ჩვენ დროს ესე არისო. მე უკვე მე მაღალ კლასებში ასე ვთქვათ. სემა და სხვადასხვა ფაკულტეტი. იცით რა, ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს, სურვილები. უბრალოდ თუ იქნება და იმედი გვაქვს იქნება სათანადო ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან, ათწლედს აქვს ძალიან დიდი რესურსი, რომ კიდევ და კიდევ უფრო განავითაროს თავისი პროგრამები და სასწავლო გეგმები და ასე შემდეგ. ძირ აბსოლუტურად გეთანხმები, რომ სამომავლოდ უფრო ათწლედი ბრენდია და ყველა მიცის უკვე, არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ჩვენს ქვეყნის ფარგლებს გარეთ, რომ ათწლედიდან მისული მუსიკოსი გარანტია წარმატებული კარიერისა, მაგრამ ეს მხოლოდ და მხოლოდ ადამიანების ხარჯზეა, იმ ადამიანების ხარჯზეა, რომლებიც წლებია ასწავლიან, მუშაობენ ენთუზიაზმის და მუსიკის სიყვარულის ხარჯზე. და ძალიან სწორად თქვი, რომ ახალგაზრდები არიან, ეხლა ძალიან ჩართული, ვიცი და თუნა ის სულ ახალგაზრდა მუსიკოსები, რომელიც ჯერ კიდევ თვითონ არიან სწავლის პროცესში, ეხმარებიან მაძე პატარებს და ყველაზე კარგი გამოცდილება და ალბათ თქვენს და მე თანხმობით. ერთია, როდესაც ღვაწმოსილი პედაგოგი თავის მართლა ფუნდამენტს გიდებს, ფუნდამენტს შეცდომას გასწავლის და მეორე, როდესაც შენს ენაზე შენი თანატოლი გიხსნის თავისივე. სხვა შორის ჩვენს პროფესიაში ძალიან ცოტა ისეთი არის ხოლმე, რა უხერხულობას იწვევს, მაგრამ რაღაც მხრივ არც რჩება ამის დრო ამ უხერხულობის და მორიდებულობის და რაც გაქვს პრინციპში და რაც წახვედი და ჩამოიტანე, მაშინვე გაზიარება, მგონი ყველაზე და ისეთი ყველაზე სწორი გზა არის. თქვენ უფუნება გაქვს, თქვენ მე დანარჩენ მსახიობებთან ერთად მუშაობ და ჩვენ გამოკეტილები ვართ კარიერაში ინდივიდუალურად, ამიტომ ძალიან კარგია, რომ გამოკეტილობა იხსნება და რაღაცა აი რაც იცი ყველაფერს უზიარებს. არა, თან ეს ბავშვები არიან ძალიან გახსნილები და თავისთავად ეხა ეს ევროპული გამოცდილება, ამერიკული გამოცდილება, რაც მიიღეს ჩვენმა ყოფილმა ათწლედელებმა, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ დღეს ბევრი რამე ცვლილებები ხდება იგივე საგანმანათლებლო მუსიკალურ სფეროში და აუცილებელია, რომ არ ჩამოურჩეთ ამ თანამედროვე ფეხის წყობას, ასე ვთქვათ. სხვანაირია, სხვანაირი მდგომარეობა. თუმცა ამ ახალ თაობას აქვს ძალიან ძველი თაობის ინსტრუმენტები და ძალიან ძველი თაობის ინფრასტრუქტურა. არ შემიძლია რომ ამ თემას არ შევეხო, იმიტომ რომ ეს ამ უფხრელი პრობლემაა, რომელიც რომ გადაიჭრება, ამასაც აღვნიშნავთ, მაგრამ რა ეტაპზეა ახლა და რა მდგომარეობა. მე ვიყავი რამდენიმე კვირის წინ ჩემს უსაყვარლეს პედაგოგთან, დოდოცინცაძესთან ათწლედში, იქ გავიარე რეპეტიცია კონცერტისთვის, რომ ემზადებოდი და იცი რა, ერთის მხრივ ძალიან კარგია, რომ იგივე კედელს ხედავ, სადაც შენ ბავშვობაში დადიოდი და იგივე სუნია იმ შენობის, რომელიც გაბრუნებს ბავშვობაში და იგივე როიალზე უკრავ, მაგრამ მე მგონი იმ პერიოდის შემდეგ უბრალოდ არანაირი რესტავრაცია ამ ინსტრუმენტს არ ჩატარებია და არც შენობას. რა არის, რამე გეგმა თუ არის კონკრეტული, რომ მოსწრებს? არის, ესე ვთქვათ, ჯერ პირველ რიგში ვიტყვი, რომ შევიძინეთ რამდენიმე თვის წინ ახალი ინსტრუმენტი სტენვეი კულტურის სამინისტროს ხარდაჭერით, გამოცხადდა მოგეხსენებათ ინსტრუმენტების განახლების კონკურსი და ეს ძალიან სასიხარულო ფაქტი მოხდა და მადლობა მათ. ასევე არის ათლეტის რეაბილიტაციის მიმართულებით გეგმები და ძალიან სასიკეთო
საერთო იმედები და იმედი გვაქვს, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი დასრულდება და ყველას გვექნება ძალიან ლამაზი გარემონტებული შენობა. შენობა აი არსებული შენობის რესტავრაცია, დაშენება და რეაბილიტაცია იგეგმება და ველოდებით პოზიტიური მოლოდინების დიახ. გელოდებით, გელოდებით ზუსტად. ჩვენ ძალიან გელოდებით. მინდა წარმატებები გისურვოთ. შევასწავლეთ მაყურებელს, რომ ხვალ არის ბოლო დღე განაცხადების მიღების, თუ ხართ ნიჭიერი, თუ გიყვართ მუსიკა და თუ გინდათ, რომ თქვენი ცხოვრება დაუკავშიროთ მუსიკას, შეგიძლიათ ერთი დღე კიდევ გაქვთ, გააკეთოთ განაცხადი და აუცილებლად იმედი მაქვს, გაგიმართლებთ და მოხდებით. ჩვენთან ძალიან ოპტიმისტური და პოზიტიური განწყობა და ყველას წარმატებას უსურვებთ, ვინც შემოაღებს ნიჭიერთა ათწლედის ჯადოსნულ კარებს. ბავშვების რაოდენობა როგორ არის წლიდან ყველა? ბავშვების რაოდენობა დაახლოებით სეგმენტი, ესე ვთქვათ, კონტინგენტი 600-დან 650-მდე მოსწავლე ყავს ჩვენ ახლა ათწლედში და მისაღებ გამოცდებზე, ნუ არის ხოლმე ეს ბიუჯეტზე ვართ კონკრეტულად დამოკიდებული, არის ხანდახა როცა ვიღებთ 100 ბავშვს, ზოგჯერ 80. აპლიკანტები ბევრი არიან ისე. აპლიკანტები ეხლა დღევანდელი მონაცემებით უბრალოდ ხვალ იქნება ძალიან რთული და ყველა მოვა. რა თქმა უნდა, საქართველოში ბოლო დღეს შემოიტანს ბევრი. და ისიც უნდა ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კომფორტული, ესე ვთქვა, შეუძლიათ შემოიტანონ როგორც ონლაინ განაცხადი, ასევე მატერიალური სახით მობრძანდნენ ჩვენ სკოლაში და შემოიტანონ. ამიტომ ეხლა არის 315 განაცხადი, რო იცოდეთ, ასე რომ ძალიან მაღალია კონკურსი. კონკურსი იქნება მაღალი და ესეთი სერიოზული. წარმატებებს ვუსურებ 315-ეს და კიდევ 300-ს ალბათ რომელიც ხვალ გაგაცნობს. ეს ფაქტად შეიძლება ისე მახსოვს გამოცდის დღე, ისე ნერვიულობდი და ვიყავი ძალიან პატარა. ზურგი დაგაყენეს როიალთან და გამღერებდი. მე მე ნოტი რა უნდა გეპოვა და აი როგორც გუშინდელი დღესები. ისე ისე ემოცია მახსოვს, აი მეზოში რო შევდიოდი, სანამ შევიდოდი თამ თუ აი სუნიც მახსოვს იქაურ. და ამიტომ ის სუნი და ის ემოცია რომ გაიხსენოთ, სანამ შენობას რეაბილიტაცია გაუკეთდება 1 ივნის გელოდებით კომპოზიტორთა სახლში, მაგრამ 14 და 24 ივნის უკვე მუსიკალურ კულტურულ ცენტრში. ახლა კი მოდით, ახლა მინდა კიდე ერთი წარმატებული მოსწავლე, ესე გამოვიდა რომ 2-11 კლასელი, ორი ძალიან წარმატებული ბიჭი მოვიყვანეთ თქვენთან სტუდიაში, ბექა სიხარულიძე და შემდეგი არის შმაგი სიხარულაშვილი და შმაგი არის რამდენიმე კონკურსის ლაურეატი, სწავლობს ქალბატონ ბეკა სვანიძის კლასში. ძალიან ორივენი, ჩვენი ორივე ბიჭი ძალიან წარმატებულია და ჩვენი ვარსკვლავ ბიჭუნა. აი აპრილის ბოლოს ჰქონდა მას ძალიან წარმატებული კონცერტი ვენის ერთ-ერთ ძალიან პრესტიჟულ საკონცერტო დარბაზში, რომელმაც ძალიან დიდი ოვაციებით და ესე თქო მადლობის წერილებით და სიგელებით ჩამოვიდა შმაგი და ეს ყველაფერი გაკეთდა ყოფილი ათწლედის ქეთევან სეფაშვილის დიდი მხარდაჭერით, რომელიც ძალიან ბევრს ასეკეთო საქმეს აკეთებს ნიჭიერთა ათწლედისთვის და მოვიკითხავთ და მადლობა გადაუხდით აქედა. ეხლა კი შმაგი შეგვისრულებს შოპენის პრელუდიას და ორ მაზურკას. გთხოვთ შმაგი. Thank you.
ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა თამუნა, შენ არაჩვეულებრივ მუსიკალური საჩუქრისთვის და იმ ყველაფრისთვის, რასაც აკეთებ ათწლედისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ხვალ. წარმატებები ყველაფერს. დიდი მადლობა ჩვენ შესანიშნავ მუსიკოს, ასევე თამუნას და დათუნა როგორც ყოველთვის ძალიან დიდი მადლობა შენ ასეთი დღესასწაულისთვის, რომელიც დღეს მოგვიწყვე.